განვაგრძობთ გამოშვებას ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა ბათუმსა და ადლიის სანაპიროებზე წყლის ხარისხის შესწავლის შედეგები გამოაქვეყნა. როგორც ორგანიზაციის ხელმძღვანელი აცხადებს, კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ფიქსირებულ წერტილებზე აღებული სინჯები ზღურულად დასაშვებ კონცენტრაციებს აღემატება. ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით 2007 წელს საქართველოს ხელისუფლებამ ადლიის გამწვენდი ნაგებობის მშენებლობა, რომელსაც შავ ზღვაში კანალიზაციის წყლის ჩადინების პრობლემა უნდა გადაეჭრა, სესყად აღებული 120 მილიონი ევროთი დაიწყო, თუმცა მჟავანაძის თქმით ეს საკითხი კვლავ მოუგვარებელია. რის გამოც ბათუმის და ადლიის ტერიტორიაზე წყალი დაბინძურებულია. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი ხელისუფლებას პრობლემის მოგვარებისკენ მოუწოდებს. მდგომარეობა ბათუმისა და ადლიის სანაპიროზე საგანგაშოა. ამის თქმის საფუძველს გვაძლევს ჩვენ ფლორა და ფაუნის მიერ ჩატარებული კვლევები. აუდიტურმა კვლევებმა ცხადყო, რომ სანაპირო და მთლიანად შავი ზღვის სანაპირო იქ მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. ხელისუფლების ვალდებულება არის მოსახლეობას უთხრას ის მდგომარეობა, რაც დღეს არის შექმნილი შავი ზღვის სანაპიროზე. ის დაბინძურება, რაც დღეს რეალურად არსებობს, იქ იწვევს შემდეგ დაავადებებს, ეს არის ინფექციური და პარაზიტული დაავადებები, ვირუსული ჰეპატიტი, კანის და კუჭნათლავის დაავადებები და ზღვაში ქრომისა და სპილენძის არსებობა და მაღალი მაჩვენებელი იწვევს ონკოლოგიურ დაავადებებსაც.